ირანში დაკავებული ბრიტანული იახტის ხუთი წევრი მოლაპარაკებების შემდეგ გაათავისუფლეს. მათ ირანის საზღვრის უკანონო გადაკვეთა ედებოდათ ბრალად. პრეზიდენტ მაჰმუდ აჰმადინეჯადის ადმინისტრაციიდან მუქარა გაისმა, რომ კაცრ ზომებს გაატარებდნენ დაკავებულების წინააღმდეგ, თუ მათ დაუმტკიცდებოდათ საზღვრის წინასწარ განზრახვით დარღვევა. ბაჰრეინიდან დუბაისკენ მიმავალი ბრიტანული ხომალდი ირანის საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის გამო არაბულ ყურეში, სირიის კუნძულებთან გალფში დააკავეს. ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დევიდ მილიბენდმა განაცხადა, რომ ჯგუფი ირანულ წყლებში შესაძლებელია წინასწარი განზრახვის გარეშე შეცურდა. მილიბენდმა 2007 წლის მარტის ინციდენტი გაიხსენა, როდესაც ბრიტანეთის სამეფო ხომალდის მეძღვაურები ირანში საზღვრის გადაკვეთის ბრალდებით დააკავეს, თუმცა სრულიად უვნებლები მალევე გაათავისუფლეს.